განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ ამჯერად შევეხებით კიდევ ერთ ჟანრს საეკლესიო ლიტერატურისას, რა თქმა უნდა, კვლავაც უაღრესად ზოგადად, ხოლო ძირითად ხაზებში ეს გახლავთ პოლემიკის ჟანრი, პოლემიკური ლიტერატურა. აღნიშნავდით, რომ პოლემიკა როგორც ჟანრი შეიძლება ნაკლებ ექვემდებარებოდეს ცალკე გამოყოფას, იმიტომ რომ იგი ჩვეულებრივ დოგმატიკასთან ერთად მოიაზრება, რადგანაც დოგმატურ დებულებებზე წარმოებდა ჩვეულებრივი პოლემიკა და დოგმატური ძეგლებიც უმრავლეს შემთხვევაში პოლემიკის საფუძველზე დაწერილა და ჩამოყალიბებულა ეკლესიის მამათაგან. მიუხედავად ამისა, მაინც ამ შემთხვევაში ჩვენ აქცენტს გავაკეთებთ საკუთრივ პოლემიზმზე, პაექრობაზე და პაექრობითი თვისების უფრო მეტად ამსახველ ძეგლებზე, რითაც მეტნაკლებად შესაძლებელი ხდება, რომ პოლემიკური მწერლობა როგორც ცალკე ჟანრი გამოვყოთ დოგმატიკისგან. და ეს გამოყოფა თავისთავად ცხადია ყველა შემთხვევაში პირობითია. პოლემიკური ლიტერატურის აღმოცენებას განაპირობებდა ქრისტიანული მოძღვრების კონფლიქტი, გარდაუვალი კონფლიქტი იმ სარწმუნოებებთან, იმ მოძღვრებებთან, იმ აღმსარებლობებთან, რომლებიც საზოგადოების, რომის საზოგადოებისა და ზოგადად კაცობრიობის სხვადასხვა რეგიონში იყო გაბატონებული, იმიტომ რომ ქრისტიანობა მხოლოდ რომის იმპერიით არ განისაზღვრებოდა, მოგესალმებით, თავდაპირველად ამგვარად იყო, მაგრამ შემდეგში ის თანდათანობით მთელ მსოფლიოს მოედო და პოლემიკა ქრისტიანობისა სხვადასხვა სარწმუნოებებთან ყოველთვის თავისთავად ცხადია სახესია. ისტორიულად პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რომის იმპერიაში მიმდინარე პაექრობანია ჩვენთვის ყურადღების საგანი, ყურადღება მისაქცევი და ამ ნიადაგზე აღმოცენებული საეკლესიო ძეგლები. ქრისტიანობის კონფლიქტი ყველაზე მეტად თვალსაჩინო გახლავთ, რა თქმა უნდა, კერძთაყვანისმცემლობასთან, მეკერპეობასთან, რაც დამკვიდრებული ცხოვრებისა და რწმენის წესი იყო ელინებისთვის, რომაელებისთვის, წარმართებისთვის. წარმართობა და კერძთაყვანისმცემლობა ერთი და იგივე მრავალღმერთიანობა, წარმართობასთან დაპირისპირება ქრისტიანობამ პირველი საუკუნიდანვე დაიწყო, მათ შორის კონფლიქტი აბსოლუტურად გარდუვალი გახდათ და ეს კონფლიქტი გარდუვალი გახდათ ღვთისგანგებითაც, რადგანაც მრავალი წარმართი უნდა გაქრისტიანებულიყო. პაექრობის ჟამს ბევრი, რომელიც მანამდე გულმხრუალე თაყვანისმცემელი იყო ამა თუ იმ კერპისა, ხდებოდა ამგვარივე მოშურნე ქრისტიანი, მოშურნე საეკლესიო მნიშვნელობით და მაცხოვრის ანდერძი მოწაფეებისადმი მიცემული რომ წადით და დაიმოწაფეთ ყოველი წარმართი, სწორედ ამგვარი პოლემიკური ღვაწლის შედეგად აღასრულეს მოციქულებმა და მოციქულების ნაკვალებს მიდევნებულმა საეკლესიო მამებმა. ერთი მხრივ წარმართობასთან პოლემიკა, მეორე მხრივ ასევე თითქმის თავიდანვე, თითქმის სათავეშივე პოლემიკა იუდაიზმთან. პოლემიკის ეს ორი ნაირსახეობა ცალკეული ძეგლების აღმოცენებასაც, საეკლესიო ძეგლების აღმოცენებასაც განაპირობებდა. პირველ რიგში ჩვენს წინაშე სახეზეა ეგრეთ წოდებული აპოლოგეტური ლიტერატურა, აპოლოგეტური ჟანრის ლიტერატურა, რაც ჩვეულებრივ მეორე საუკუნიდან ისაზღვრება, იმიტომ რომ მეორე საუკუნია ამ მხრივ ყველაზე ღირსშესანიშნავი ეპოქა ამ პოლემიკის თვალსაზრისით, როდესაც ქრისტიანობა ეპაექრება ერთი მხრივ წარმართობას, მეორე მხრივ იუდაიზმს და იქმნება დაუშვათ ისეთი ხასიათის აპოლოგიები, როგორებიცაა არისტიდე ათენელის აპოლოგია, არისტონ პელაიელის აპოლოგეტური შრომა იასონისა და პაპისკონის სიტყვისგება, წმინდა ათენაგორას ასევე აპოლოგეტური თხზულება, იმპერატორებისადმი წარდგენილი, იუსტინე მარტვილის ორი აპოლოგია და სხვა. მათ გვერდით უნდა ვახსენოთ აგრეთვე ანონიმური ძეგლი ეპისტოლე დიოგნეტესადმი, სადაც წარმართობასთან პოლემიკაც სახეზეა, იუდაიზმთან პოლემიკაც სახეზეა და ორივე მათგანთან პაექრობაში ქრისტიანული მოძღვრების ჭეშმარიტება ურყევად დასაბუთებული. ამავე სურათს ხედავ ჩვენ ლათინურენოვან ძეგლში, მინუციუს ფელიქსის თხზულებაში ტავიუსი, სადაც წარმართობასთან პაექრობა და ქრისტიანული მოძღვრების საზეიმო გამარჯვება წარმოდგენილი. თეოფილე ანტიოქიელის აპოლოგეტურ შრომებში, რომელთაგან მხოლოდ ერთია მოღწეული, ავტოლიკესადმი, წმინდა ირინეოს ლიონელის ვრცელ თხზულებაში, რომელიც უკვე საკუთრივ ფსევდოქრისტიანულ სექტებთან პაექრობას მოიცავს. ქარის ამგვარი ვითარება. სხვა სარწმუნოებებთან პაექრობის ჟამს ან პაექრობის შემდეგ ან თითქმის თანადროულად ეკლესიის მამები
კიდევ უფრო მეტი შეუპოვრობით აწარმოებენ პოლემიკას ქრისტიანობის სახელით გავრცელებულ სხვადასხვა მწვალებლურ მოძღვრებებთან. და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში სიმძაფრე ეკლესიის მამათა მოღვაწეობისა სავსებით ნათელია, გაცილებით მეტი საფრთხე ჭეშმარიტების წინაშე სწორედ ამგვარ მწვალებლურ მოძღვრებებს შეეძლოთ შეექმნათ. საქმე ისაა, რომ როდესაც წარმართი ამბობს, რომ მე კერძთაყვანისმცემელი ვარ, ყველაფერი ნათელია. ის არ მალავს, რომ კერძთაყვანისმცემელია. მაგრამ ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მე ქრისტიანი ვარ, და ამ დროს ქრისტიანობის საწინააღმდეგო მოძღვრებას ქადაგებს, ხოლო უბრალო ხალხისთვის ეს განურჩეველია, მისთვის სახელსაც მნიშვნელობა აქვს და ორი პირი, რომელთაგან ორივე ამბობს, რომ მე ქრისტიანი ვარ, მისთვის გარჩეული ვერ იქნება, ის მისთვის ორივე ქრისტიანია. ასე დროს მან შეიძლება ქრისტიანულ მოძღვრებად მიიღოს ის, რაც აბსოლუტურად არაა ქრისტიანული, მაგრამ თითქოს და ქრისტეს სახელით ეკადაგება მას. ამ საშიშროებას, ამ საფრთხეს ხედავდნენ რა ეკლესიის მამები, უდიდეს ძალისხმევას თავიანთი მოღვაწეობისას მიმართავდნენ სწორედ ფსევდოქრისტიანულ მოძღვრებათა სამხილებლად. და ესაა საკუთრივ ის ანტიერეტიკული ხაზი, რაც განსაკუთრებით გამოკვეთილია ეკლესიის მამებთან. ტერმინი ერესი, ჩვენ ამას აღნიშნავდით, ზოგადი გაგებით ყველა არამართლმადიდებლურ მოძღვრებას გულისხმობს, იქნება ეს საკუთრივ ფილოსოფიური სწავლებანი და უშუალოდ პლატონის, არისტოტელესის და სხვა ბერძენი მოღვაწეების ფილოსოფოსებისა, იქნება ეს მაგიური და გრძნეულებითი ხელოვნებანი, ასტროლოგიური სწავლებანი თუ სხვა, ან და საკუთრივ ფსევდოქრისტიანული მოძღვრებანი, ზოგადი გაგებით ყველა მათგანი ერესია. მაგრამ კერძოობითი გაგებით ერესად ჩვეულებრივ იწოდება ესა თუ ის ფსევდოქრისტიანული მოძღვრება და კერძოობითი გაგებით ანტიერეტიკული ხაზიც ჩვეულებრივ სწორედ ამგვარ მოძღვრებათა მთლიანობას გულისხმობს. ეკლესიის მამები პოლემიკურ ღვაწლში იმდენად წარემატნენ, რომ ისინი არათუ ერთ რომელიმე ერესს პირისპირდებოდნენ, აებრძოდნენ და ამხობდნენ, არამედ ყველა მათგანს ერთად შემოკრებილს ხშირად უპირისპირდებოდა მხოლოდ ერთი საეკლესიო მოღვაწე და შესაბამისად იწერებოდა მონუმენტური ანტიერეტიკული თხზულებები, როგორც მცდელობა ყოველგვარი უკეთურების მთლიანობითი აღმოფხვრისა. ამგვარი მონუმენტური შრომებიდან პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დასასახელებელი გახლავთ წმინდა იუსტინე მარტვილის სახით განთქმული თხზულება ყველა ერესის უარყოფა. სამწუხაროდ ეს შრომა ჩვენამდე არ მოღწეულა, მაგრამ არ მოღწეულა, ასე ვთქვათ, ცალკე ძეგლად და ცალკე ხელნაწერად, თორემ ის არაპირდაპირ ჩვენამწეულია, მთლიანად არის განფენილი შედარებით გვიანდელი პერიოდის ანტიერეტიკულ შრომებში, რომლებმაც მთლიანად გაითავისეს ეს თხზულება და მათთვის ფასდაუდებელი წყარო იყო, როგორც ყველაზე უფრო ადრინდელი მონუმენტური ანტიერეტიკული ძეგლი. მაგალითად, ეს შრომა უდიდესწილად არის გამოყენებული შედარებით უფრო მოგვიანო პერიოდის, ესე იგი მეორე საუკუნის მიწურულის განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე ანტიერეტიკულ თხზულებაში წმინდა ირინეოს ლიონელისა, რაც ნაწილობრივ ზემოთ ვახსენეთ, სათაურით მხილება და დამხობა ცრუ ცოდნისა, სადაც გნოსტიკური ეგრეთ წოდებული ქრისტიანული სექტების მოძღვრებანი არის უარყოფილი. განსაკუთრებით მათ შორის ვალენტინელთა ყველაზე უფრო ავტორიტეტულ გნოსტიკოსთა მოძღვრება. ეს შრომა წმინდა ირინეოს ლიონელისა მხილება და დამხობა ცრუ ცოდნისა, რაც 5 წიგნად დაწერა მან, იუსტინე მარტვილის შრომისგან განსხვავებით ჩვენამდე მთლიანობაშია მოღწეული, ოღონდ მოღწეულია მთლიანობაში მხოლოდ ლათინურ თარგმანში. ბერძნულად მოღწეული გახლავთ მხოლოდ ცალკეული ფრაგმენტები, მაგრამ ლათინური თარგმანი იმდენად ბუკვალურია ბერძნული ტექსტისა, იმდენად ადეკვატურია, იმდენად ზედმიწევნითია, რომ ამ უკანასკნელ ხანებში განხორციელდა თარგმნითი პროცესი, ესე იგი ეს ლათინური ტექსტი თარგმნეს ბერძნულად, როგორც ეს შეიძლებოდა ყოფილიყო, აღადგინეს დედანი ბერძნული ტექსტი, საიდანაც ლათინური ითარგმნა და ეს ბერძნული ტექსტი დღეისათვის გამოცემული გახლავთ. რა თქმა უნდა, საკუთრივ ირინეოსის შრომასთან მიმართებით ამ აღდგენილ ტექსტს შეიძლება რაღაც გარკვეული სხვაობები ქონდეს, მაგრამ არსებითად ეს მაინც იგივე ტექსტია, რაც ირინეოსმა დაწერა. მომდევნო პერიოდიდან მონუმენტურ ანტიერეტიკულ შრომად ჩვენ უნდა მივიჩნიოთ და დავასახელოთ მესამე საუკუნის პირველი ნახევრის წმინდა იპოლიტო რომაელის ასევე ყველა ერესის უარყოფა, რომელიც 10 წიგნისგან შედგება, მათგან ფრაგმენტულადაა 7 წიგნები მოღწეული, პირველი 4 წიგნი შედარებით სრულყოფილადაა მოღწეული
და ამ პირველ 4 წიგნს ეწოდება, ასეთ სახელწოდება აქვს ფილოსოფუმენა, რაც ზოგჯერ მთლიანად ამ შრომისადმი 10-ვე წიგნისადმი ითქმის ფილოსოფუმენა, მაგრამ ვფიქრობთ, რომ ეს სახელწოდება თავდაპირველად მხოლოდ პირველ 4 წიგნს ჰქონდა, იმიტომ რომ ეს პირველი წიგნები ეხებოდა ბერძნული ფილოსოფიის სხვადასხვა წარმომადგენლებს. ფაქტობრივად ეს იყო მოკლე კურსი ანტიკური ფილოსოფიისა, ხილებები თურთ და ფილოსოფუმენა სწორედ ამას ნიშნავს ნაფილოსოფოსებნი, ფილოსოფოსები, აი ვინც რაღაცა იფილოსოფოსა. რა თქმა უნდა, აქ მცირედით სარკასტული თუ არა რაღაც ირონიული ტონი აშკარაა, ესე იგი ყოველ შემთხვევაში დამცირებითი ტონი აშკარაა, რამდენადაც საქმე ანტიკურ ფილოსოფიას ეხება და არა ჭეშმარიტ ფილოსოფიას. მომდევნო წიგნებში იყო მაგიური მოძღვრებები განკიქებული, ნაწილობრივ ესეც მოღწეულია და ჩვენ არ შეიძლება არ გაგვიგვირდეს ის გონებითი სიფხიზლე, განსაკუთრებული გონებითი სიფხიზლე მაგიური გრძნეულობითი მსახურებების მიმართ, რასაც ამ ძეგლის ავტორი წმინდა იპოლიტე რომელი ამჟღავნებს. აბსოლუტურად უმრავლეს შემთხვევაში იპოლიტე რომელისთვის ნებისმიერი მაგიური ქმედება ესაა გარკვეული ფარსი, სპექტაკლი, რომელსაც არანაირი რეალური ძალა არ აქვს. იქ აღწერილია მაგალითად ერთ-ერთი შემთხვევა, ერთი პიროვნება როგორ არწმუნებდა ხუებს, რომ მას შეეძლო თითქოს ქვესკნელიდან გამოეძახებინა გარდაცვლილთა სულები და ვიზუალურად ეჩვენებინა მისთვის, ვისაც ეს სურდა. ღამით წაიყვანდა ტყეში პიროვნებას, რომელსაც თავისი გარდაცვლილი წინაპრების ხილვა სუროდა და შუა ტყეში სიბნელეში მოულოდნელად ეს პიროვნება ამ პიროვნების წინაშე, ესე იგი ვისაც ხილვა სურდა, გაიხსნებოდა თითქოს მიწა და ის ზემოდა ხედავდა თუ როგორ დადიოდნენ თეთრით მოსილი სულები ქვესკნელში. სინამდვილეში, როგორც წმინდა იპოლიტე რომელი გვასწავლის, აქ მხოლოდ შემდეგ მგზავრობას ჰქონია ადგილი. წინასწარ მომზადებული ყოფილა ეს ყოველივე ამ პიროვნებისგან ამოთხრილი ორმო, ოთახად გაკეთებული, რომელსაც თავზე გამჭვირვალე შუშა ჰქონდა გადაფარებული, ხოლო ქვემოთ სანთლები იყო ჩატანილი და დაქირავებული ხალხი, ქალები, რომელსაც თეთრი სამოსელი ეცვათ და შესაბამისად ეს პიროვნება, რომელიც გადაწყვეტდა ხილვის მიღებას, ასე ვთქვათ, ქვესკნელის ხილვას და წახვებოდა მას შუა ტყეში, ის მოულოდნელად საფარველს გადააცილდა ზემოდან აი ამ შუშას, ქვემოთ ამ დროს უკვე სანთლები ინთებოდა ესეთი ნახევრად მთებული სახით, არა მკვეთრი სინათლით, რა თქმა უნდა, და რაღაც გარკვეული აჩრდილები უეჭველად წარმოუდგებოდა თვალწინ პიროვნებას ქვესკნელის სურათები რომ სურდა ეხილვა. აი ამგვარი ფაქტები ბევრია აღწერილი, სხვათა შორის შესანიშნავადაა განკიქებული ასტროლოგიური დარწმუნებულობა იმაში, რომ თითქოს ვარსკვლავთმეტყველს შეეძლოს განსაზღვროს ვარსკვლავების მდებარეობის მიხედვით ახალშობილის მომავალი. აქ ასეა ვითარება წარმოდგენილი, რომ ვარსკვლავთმეტყველი, ესე იგი იპოლიტე რომელთა ვითარება ამგვარად გახლავთ წარმოდგენილი, რომ ვარსკვლავთმეტყველი დგას მთაზე, საიდანაც ის აკვირდება ცის მნათობთა მდგომარეობას, პოზიციას, მთის ძირას არის მისი მოკავშირე, რომელმაც გარკვეული ინსტრუმენტის დარტყმით ხმა უნდა გააგონოს მას, რაღაც სპილენძის ინსტრუმენტია თუ არ ვცდები, რომელიც ორი დაფა, რომლებიც ერთმანეთს უნდა მიარტყას და ამ ჟღერადობით ზემორეს უნდა ამცნოს, რომ დაბადება მოხდა, ხოლო მას თვითონ ახალშობილის დაბადება უნდა შეატყობინოს იმ პირმა, რომელიც თავმდგმურია მშობიარე ქალისა. მაგრამ იპოლიტე რომელი ჯერ კითხვას სვამს, კი მაგრამ რომელი წამი მიიჩნევა ახალშობილის დაბადებად, მუცლიდან გამოსვლის მომენტი თუ მუცელშიც ხომ ის უკვე ზრდასრულია, ყოველ შემთხვევაში მე-9 თვეში მაინც. ის ხომ უკვე ფაქტობრივად შექმნილია, შობილია, ფიზიკურად მზის სინათლის ხილველი არ არის, თორემ მის მთლიანად ჩამოყალიბებულია. თუ შობის მომენტს ვიღებთ ამოსავლად, ამბობს წმინდა იპოლიტე რომელი და ეს შობის მომენტი აუცილებლად ის წამი უნდა იყოს, როდესაც ბავშვი დაიბადა, ამ წამს როგორ დავადგენთ? მრავალია მშობიარობა, რომელიც ძალიან ხანგრძლივდება და ზუსტი არათუ წამის, არამედ წუთისა და საათის დადგენაც კი რთულია თუ როდის დაიბადა ყრმა. მაგრამ დაუშვათ ესეც გადავლახეთ და ზუსტად დავადგინეთ წამი, როდესაც ის იშვა, გამწამს დაიბადა. ვიდრე ის თავმდგმური, ესე იგი ვარსკვლავთმეტყველის თანაშემწე
ამას დააფიქსირებდეს, ვიდრე მივიდოდეს იმ მთისძირას დგომ პირთან და აუწყებდეს ამის შესახებ, ვიდრე ეს პიროვნება, რომელიც მთისძირას დგას, დაფების ჟღარუნით ზემდგომს ამას შეატყობინებდეს, ვიდრე ის ზემდგომი მართლმადიდებლობით ცას შეხედავდეს და ყველაფერს დააფიქსირებდეს და ჩაიწერდეს, რამდენი დრო გადის და განა ეს უკვე იმ დაბადებულის წამია თუ აბსოლუტურად სხვა წამი. ხოლო ნათობთა მდგომარეობა ცაზე ხომ ყოველწუთიერად იცვლება. ამგვარი გონებითი სიფხიზლით განიხილავს წმინდა იპოლიტე რომაელი ყველა საკითხს, რაც კი მაგიას უკავშირდება და უმრავლეს შემთხვევაში, როგორც უკვე აღნიშნეთ, ის მაგიურობასა და მზაკვრობას, გარკვეულ მაქინაციურ მზაკვრობას ერთიმეორესთან ათანაბრებს. ამავე წიგნში შემდეგ განხილულია სხვადასხვა მწვალებლობანი, საეკლესიო და ქრისტიანული სახელწოდების მიმტაცებელნი და რა თქმა უნდა უდიდესწილად ეს შრომაც წმინდა იუსტინე მარტვილის თხზულებას ეფუძნება. ამ მონუმენტური ანტიერეტიკული შრომის შემდეგ ჩვენ უნდა დავასახელოთ ალბათ მეოთხე საუკუნეში უკვე წმინდა ეპიფანე კვიპრელის ეშმარიტად უზარმაზარი ანტიერეტიკული თხზულება ყველა ერესის წინააღმდეგ, ორ უზარმაზარ ტომად. პირველ ტომში გადმოცემულია ცალკეული სექტის მწვალებლური მოძღვრება, მწვალებლური სწავლება, ხოლო მეორე ტომში უკვე განქიქებულია და მხილებულია მათი მწვალებლური სწავლებანი. ესე პირველ ნაწილში თვითონ განქიქებანი, ანუ მხილებანი ნაკლებად ხდება, ძირითადად მოძღვრებაა გადმოცემული, რას ასწავლის ესა თუ ის პიროვნება, რას ასწავლის ესა თუ ის ერეტიკული სექტა და სხვა. ხოლო მეორე წიგნში, როგორც ვიკითხარით, თითოეული მათგანის საფუძვლიანი მხილებაა წარმოდგენილი. წმინდა ეპიფანე კვიპრელის ამ უზარმაზარი შრომის შემდეგ თევდორ დე კვირელის ანტიერეტიკული შრომები უნდა დავასახელოთ, განსაკუთრებით ელინთა წინააღმდეგ მიმართული, ელინთა ბოროტმზრახველობის მხილება, უზარმაზარი შრომა. თევდორიტეს შემდგომ ჩვენ უნდა ვახსენოთ წმინდა იოანე დამასკელი, რომელსაც მწვალებათა წინააღმდეგ შრომა თავისი სამნაწილედი წიგნის წყაროцოდნისას მეორე ნაწილად აქვს წარმოდგენილი და სხვა. რა თქმა უნდა, ანტიერეტიკული შრომები პიროვნული, ცალკეული ერესისკენ მიმართული ძალიან ბევრია, ჩვენ ამ შემთხვევაში მონუმენტურზე გვქონდა აქცენტი, რითაც თვალსაჩინოდ წარმოჩნდა, რომ ეკლესია ყოველთვის ყველა ეპოქაში ერესების მხილებას უდიდეს მნიშვნელობას განუკუთვნებდა. აქ არის ასეთი საინტერესო რამ. ზოგჯერ ჩვენ ერესის მამხილებლად, ერესის მგმობელად ვხედავთ თვით ერეტიკოსსაც კი, რომელიც იმ საკითხში, რა საკითხით სხვას გმობს, მართლმადიდებლურ მოძღვრებას იცავს. ერეტიკოსობა არ ნიშნავს ყველა საკითხში გაუკუღმართებას. როგორც ეკლესიის მამები მკვეთრად გახასავენ და წმინდა არსენი ყალთუილის დოგმატიკოშიც ეს სავსებით ხაზგასმითაა თქმული, ესა თუ ის პიროვნება, რომელიც გაუკუღმართებულია და შესაბამისად ერეტიკოსია რაღაც საკითხში მოძღვრებისა, მეორე საკითხში შეიძლება შესაძლოა სავსებით ჯანსაღად მსჯელობდეს. ამიტომ ამ მეორე საკითხში თვით ეს ერეტიკოსი შეიძლება სხვებს უპირისპირდებოდეს. ანუ რომელიმე ერეტიკოსი მეორე ერესს ებრძვის იმ შემთხვევაში, თუ ის იმ მეორე საკითხში არ არის გაუკუღმართებული და მართლმადიდებლურ მოძღვრებას იცავს. მაგალითად, ორიგენე, რომელიც თვით მრავალ საკითხში მოძღვრებისა გაუკუღმართებული იყო, თავის მხრივ შეუპოვრად და უშეღავათოდ ებრძოდა გნოსტიკურ სექტებს და მისი ეს ბრძოლა ეკლესიამ სათანადოდ შეაფასა და დააფასა კიდეც. და ყოველთვის იხსენიება ორიგენე გნოსტიკოსთა სექტების წინააღმდეგ მებრძოლად. ისევე როგორც ჩვენს მიერ ადრე ხსენებული დიოდორე ტარსელი პოლინარიზმს მკვეთრად უპირისპირდებოდა. ანდა მარკელოს ანკვირელი არის უფრო ადრე მკვეთრად უპირისპირდებოდა არიანელობას და ასე შემდეგ. საკუთრივ ნესტორიც კი, რომელიც ერეტიკოსთა შორის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მძვინვარე გახდათ, მონოფიზიტობას უპირისპირდებოდა და ასაბუთებდა ორბუნებოვნებას განგაცებული ღვთისას. მისი ერესი მდგომარეობდა არა, რა თქმა უნდა, ღვთის ორბუნებოვნების დასაბუთებაში, არამედ ორბუნებოვანი ღვთის ორი პირის, ორი ჰიპოსტასის შესახებ ცრუ სწავლებაში. მონოთელიტებიც, რომლებიც ეპაიქრებოდნენ მაქსიმე აღსარებელს, რა თქმა უნდა, განკაცებული ღვთის შესახებ დოგმატში ცდებოდნენ, მაგრამ ყოვლადწმინდა სამების შესახებ დოგმატში პირდაპირ გაგებით არ ცდებოდნენ. პირდაპირ გაგება რას ნიშნავს? როდესაც ერთ დოგმატში ცდება პიროვნება, ის ამას დიდ ცდომილებად არ მიიჩნევს, იმიტომ რომ გონია, რომ მისი ცდომილება მხოლოდ ამ ერთი საკითხით ამოიწურება.
ჯერ ერთი საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ საზოგადოდ ეკლესიურ მოძღვრობაში თუ კი ერთ საკითხში გაუგუღმართდება პიროვნება, დოგმატიკის სხვა საკითხებსაც შეეხება ზოგჯერ ეს გაუგუღმართება, თუმცა ყველა შეიძლება ის არ შეეხოს. ამიტომ რაშიც არის გაუგუღმართებული ესა თუ ის პიროვნება, ამ კუთხით ხდება ყოველთვის მისი ანათემირება, მაგრამ თუ რაიმეში ის მართლმადიდებლურ სწავლებას ინარჩუნებს, ამ ხრივ მართლმადიდებლობა მას ყოველთვის გარკვეულ ხილსებას განუკუთვნებს. მაგრამ მაინც ისმის საკითხი, ერეტიკოსიც ებრძვის ერესს. არის თუ არა რაიმე განსხვავება ერეტიკოსის ერესის წინააღმდეგ ბრძოლასა და მართლმადიდებლობის ერესის წინააღმდეგ ბრძოლას შორის, თუნდაც ერთსა და იმავე ერესს ებრძოდეს ორივე. რა თქმა უნდა, განსხვავება აქაც სახეზეა. როდესაც ერეტიკოსი ერესს ებრძვის, ის ერესს ებრძვის ყოველთვის ერეტიკულად, ხოლო მართლმადიდებელი ყოველთვის მართლმადიდებლურად ებრძვის ერესს. ეკლესიის ისტორიის მანძილზე ეს მხარე მკვეთრად გამოსაყოფია და მრავალი ნიმუში შეგვიძლია მოიხმოთ ამის დამტკიცებისა და დასაბუთებისათვის. კერძოდ აქ რა იგულისხმება, რას ნიშნავს ერესის წინააღმდეგ ერეტიკული ბრძოლა. ზოგჯერ სამწუხაროდ ჩვენ ხვდებით, რომ ერესის წინააღმდეგ ერეტიკულად, ასე ვთქვათ, მართლმადიდებელიც იბრძვის, რომელიც მართლმადიდებელია მხოლოდ ტრადიციულად, თორემ ისე თავის სულისკვეთებით ერეტიკოსისგან არაფრით არ განსხვავდება. ერესის წინააღმდეგ ერეტიკული ბრძოლა ნიშნავს რაიმესადმი ფანატიკურ დაპირისპირებას. სადაც არსებობს ფანატიზმის მარცვალი, იქ მართლმადიდებლობას ადგილი აღარა აქვს. ფანატიზმი და მართლმადიდებლობა არის დიამეტრულად სხვადასხვა მოვლენა და ერთი მეორის გამომრიცხველი. რაიმეს წინააღმდეგ ფანატიკური ბრძოლა რატომაა ერეტიკული? იმიტომ, რომ ფანატიკურობა გულისხმობს მხოლოდ ცალმხრივობას, მხოლოდ ერთი მიმართულებით ხედვას, ხოლო ჩვენ უკვე აღნიშნავდით, რომ პიროვნება, რომელიც შეიძლება ერეტიკოსი იყოს ერთი კუთხით, მეორე კუთხით შესაძლებელია სავსებით ჯანსაღ სწავლებას ინარჩუნებდეს და ფანატიკური მიდგომით, როდესაც მისი უშეღავათოდ უარყოფა ხდება ყველანაირი აზრით, ამ შემთხვევაში უარყოფა ხდება მისი ჯანსაღი სწავლებებისაც. ის თლიანად მოწყვეტილი ხდება, შესაბამისად არ ვლინდება მისდამი გულშემატკივრული განწყობა, რომ ვეპაექრებით რა ვინმეს ცდომილებაში მყოფს, ნიშნის მოგებით კი არ ვეპაექრებით და მისი მოკვეთა კი არ გსურს, პირუკუ მას ვეპაექრებით გულშემატკივრულად, კივა მისი გაუგუღმართება და გვინდა რომ გაუგუღმართებისგან უკან მოიქცეს იგი. აი ესა გულშემატკივრობა პიროვნებისადმი, რომელსაც ვეპაექრებით. ის პიროვნება ჩვენი პაექრობის ობიექტი, ჩვენი თანაგრძნობის ობიექტიც უნდა იყოს და ესაა ერესის წინააღმდეგ ყოველთვის მართლმადიდებლური ბრძოლა. ანათემირება და საბოლოო დაგმობა პიროვნებისა ამ შემთხვევაში პოლემიკის გვიანდელი შედეგია, ხოლო საკუთრივ პოლემიკა, ვიდრე ჯერ კიდევ პოლემიკა მიმდინარეობს, ანათემირება კი არ ხდება, არამედ არის მცდელობა, რომ დარწმუნდეს როგორმე ცდომილებაში მყოფი პირი საკუთარ გაუგუღმართებაში. დარწმუნდეს ადამიანი, რომ ის მოძღვრებისგან გადახვეულია და უკან მოქცევის საშუალება მას აქვს. როდესაც ყოველგვარი იმედი გადაიწურება ამგვარი უკან მოქცევისა და პირიქით უფრო მეტად გაკერბებულია ცდომილი თავის ცდომილებაში და შესაბამისად ის, ასე ვთქვათ, თავისი მხრივ მოღვაწეობასაც იწყებს, რომ საკუთარი ცდომილება მასობრივი გახადოს, მაშინ რა თქმა უნდა ეკლესიური წესგანგება იღებს გადამწყვეტ ზომებს, დგამს გადამწყვეტ ნაბიჯს და ანათემირებულ ჰყოფს ამგვარ პირს. ამიტომაა რომ ხშირ შემთხვევაში ანათემირება ძალიან გვიანდება ამ შემთხვევაში კარგი კუთხით ითქმის ეს, გვიანდება რომ კვლავ და კვლავ გქონდეს შესაძლებლობა გაუგუღმართებულს უკან მოქცევისა, უკუ მიბრუნებისა დედა ეკლესიაში. ესაა ერთადერთი მიზანდასახულობა პოლემიკისა მართლმადიდებლური კუთხით, მაგრამ ერეტიკოსი, რომელიც უშეღავათოდ ებრძვის და მოკვეთას განიზრახავს დაუყოვნებლივ ცდომილისას, რა თქმა უნდა, მას არავითარი გულშემატკივრობა იმ ცდომილისადმი არ აქვს. ასეთი თვისება თვით ამ მოპაექრეს თანდათანობით უეჭველად ჩააგდებს საცდურში. ჩვენ მოვიტანთ რამდენიმე ნიმუშს ერესის წინააღმდეგ ერეტიკული ბრძოლისას. ამის მკვეთრი გამოხატულება გახლავთ ის, რომ როდესაც ერეტიკულად ებრძვის ვინმე რაიმეს, შეიძლება ის უარყოს ის ერესი, რომელსაც ებრძვის, მაგრამ რახან უკიდურესად არის, უკიდურესი ფორმით არის ეს ბრძოლა, უეჭველად თვით ეს პიროვნება მებრძოლი აღმოჩნდება მეორე უკიდურესობაში, რომელიც ასევე ერესია.
წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი გვასწავლის, ხე რომელიც ერთი მიმართულებით არის გადახრილი, თუ მყისიერად იქნება გაშვებული ჩვენგან, უეჭველად მეორე მიმართულებით გადაიხრება. თუ გვინდა რომ ის გასწორდეს, ნელ-ნელა უნდა გაუშვათ ხელი. თანდათანობითი განსწავლა ცდომილისა და თანდათანობითი მცდელობა მისი მოქცევისა თავის უეჭველ ნაყოფს გამოიღებს, მაგრამ მკვეთრად და უკიდურესად და ფანატიკურად დაპირისპირება რაიმესადმი, ჯერ იმ დაპირისპირებულს კიდევ უფრო ცდომილსა და გაუკუღმართებულს ხდის და მეორე მხრივ თვით ამას, ვინც უპირისპირდება ცდომილს, ასევე ცდომილებაში აგდებს, რადგანაც უკიდურესობა მას ვერანაირად ვერ დატოვებს მართლმადიდებლური მოძღვრების სამეუფო გზაზე. მაგალითად, ჩვენს მიერ კვლავ გავიხსენებთ ხსენებული დიოდორე ტარსელი, აღმოჩნდა ნესტორიანიზმის ტყვეობაში, მაგრამ რის გამო? იმის გამო, რომ იგი სრული უშეღავათობით ებრძოდა აპოლინარიზმს. აპოლინარიზმი არის მოძღვრება იმის შესახებ, რომ განკაცებულმა ღმერთმა მხოლოდ განსულიერებული სხეული შეიმოსა, მაგრამ არ მიუღია მას ადამიანური გონიერის სული. ესაა აპოლინარის მოძღვრება, რომ სხეული მიიღო, მაგრამ გონიერის სული არ მიუღია და რომ მას ადამიანური ნებელობა არ ჰქონდა შესაბამისად. ეკლესია ასწავლის, რომ განკაცებულ ღმერთს როგორც ორ ბუნებოვანს ორი ნება სრულად ჰქონდა, საღვთო ნება და კაცობრივი ნება. აპოლინარი ამას უარყოფს, აპოლინარიზმი ფაქტობრივად ერთ-ერთი პირველი ნაბიჯია მონოფიზიტობისკენ, სადაც განკაცებული ღმერთის ერთბუნებითობას, რაც არის მონოფიზიტობის დებულება, ერთბუნებითობას უკვე წინა პლანზე აყენებს ეს აპოლინარიზმი. და დიოდორე ტარსელი, რომელიც აპოლინარის ებრძოდა რა კუთხით, რომ საღვთო წერილიდან წარმოეჩინა მტკიცებულებანი მაცხოვრის კაცობრივი ბუნების და შესაბამისად კაცობრივი ნების დასადასტურებლად. მაგრამ იმდენი კაცობრივი თვისება გამოავლინა დიოდორე ტარსელმა საღვთო წერილში მაცხოვր განკაცებული ღვთისა, რომ ის ჩავარდა მეორე უკიდურესობაში, არა მხოლოდ ორბუნებოვნება განკაცებული ღვთისა დაუშვა, არამედ ორ პიროვნულობაც, რომ ძეღმერთი პიროვნება, მისი თქმით, შეუერთდა კაც პიროვნებას და მათი შეერთება არის დიოდორეს თქმით განკაცება, რაც შემდეგ აი ეს აზრი იმემკვიდრა ნესტორმა. მაშინ როცა მართლმადიდებლური სწავლებით ორი პირის შეერთება, ძეღმერთისა და კაც იესოს შეერთება კი არ არის განკაცება, არამედ ერთი და იგივე პიროვნების ძეღმერთის, რომელიც საღვთო ბუნებისა იყო განკაცებამდე, აი ამ პიროვნების მიერ განკაცებისას, იმავე პიროვნების მიერ, სხვა პიროვნებასთან ერთად კი არა, იმავე პიროვნების მიერ განკაცებისას კაცობრივი ბუნების მიღება ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისგან. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის გზით განკაცებული ღმერთი, მაცხოვარი ჩვენი უფალი იესო ქრისტე, არის იგივე პიროვნება, რაც ის განკაცებამდე იყო, ოღონდ უკვე ხორცშესხმული, ადამიანურ ბუნება მიღებული. თორემ პიროვნება კვლავ იგივეა, რაც მანამდე იყო, ერთი და იგივე პიროვნება და ერთია ეს პიროვნება, განკაცებამდე მხოლოდ საღვთო ბუნების მქონე და შესაბამისად მარტივი, შეუდგენელი, განკაცებისას საღვთო ბუნებასთან ერთად კაცობრივი ბუნების მქონეს და შესაბამისად რთული, ანუ შედგენილი. ეს გახლავთ ნესტორის საწინააღმდეგო მართლმადიდებლური მოძღვრება, მაგრამ საკუთრივ ნესტორიანიზმი და მისი მესაფუძვლე დიოდორე ტარსელი უარყოფელი აპოლინარიზმისა, მეორე უკიდურესობა, ესე იგი აპოლინარი უარყოფდა არა მხოლოდ ორპიროვნულობას, არამედ ორბუნებოვნებას განკაცებული ღვთისას, პირუკუ ნესტორიანიზმი ასაფუთებს არა მხოლოდ ორბუნებოვნებას, არამედ ორპიროვნულობასაც, რაც უკვე სიმცდარობაა და უკიდურესობა და მისი საპასუხო რეაქცია მონოფიზიტობა, რომელიც არა მხოლოდ ერთპიროვნულობას ასაფუთებს ნესტორის საწინააღმდეგოდ, რაც მართებულია მაცხოვარი განკაცებული ერთი პიროვნება, არამედ ერთბუნებითობასაც, რაც უკვე მცდარობაა და ასე შემდეგ. ამრიგად ერთი უკიდურესობიდან მეორე უკიდურესობაში ყოველთვის უვარდება ის, ვინც ერეტიკულად იბრძვის ერესის წინააღმდეგ და ამგვარი ბრძოლის სათავე გახლავთ ის, რომ ბრძოლა მიმდინარეობს სრული უშეღავათობით, ყველაფრის ფანატიკური უარყოფით. ტატიანეს სირიელი, რომელიც ფანატიკურად უარყოფდა ყოველივეს, რაიმეს ოდნავ სიკეთის გამოგხდომას ანტიკურობის პერიოდში, წინაქრისტიანულ პერიოდში, თვითონ ჩავარდა ისეთ უკიდურესობაში, რომ ის ანათემირებული გახდა ეკლესიისგან. მსგავსადვე ტერტულიანე ყოველივეს ფანატიკურად უარყოფელი და არსად არანაირად არაგვარი სიკეთის არ დამნახავი, თავად ჩავარდა იმგვარ უკიდურესობაში, რომ ბოლოს საეკლესიო მოძღვრების უარყოფაც დაიწყო და სულ სხვა მოძღვრებაზე გადავიდა. მარცვალი ფანატიზმისა
ჯერ კიდევ ეგრეთ წოდებული მართლმადიდებლური მოღვაწეობის ეპოქაში შეინიშნება ამგვარ პირთა შორის და ეს მარცვალი შემდეგში თანდათანობით მკვეთ გამოვლენას იძენს და ეს პირები ამის გამო უგუღმართდებიან. ამრიგად ერესის წინააღმდეგ შეიძლება ერეტიკოსიც იბრძოდეს, მაგრამ ჩვეულებრივ ერეტიკოსი ერესის წინააღმდეგ იბრძვის ერეტიკულად, ფანატიკურად, ეს ერთი და იგივეა, ხოლო მართლმადიდებელი ყოველთვის იბრძვის ერესის წინააღმდეგ გულშემატკივრულად, თანაგრძნობითად, რომ საბოლოო ანათემამდე იქნებ მოხერხდეს მისი მოქცევა, თვითონაც გადარჩეს და მისი მიმდევრებიც ჭეშმარიტების გზას დაადგნენ. მაგრამ თუ ამგვარი რამ არ მოხდება, კურნება და გადაწყვეტილება აუცილებელია, რომ სხვები მრავალნიც უკვე დასნეულებულთა და იმ გვართან, რომელსაც არაფერი აღარ ეშველება, აი მასთან ერთად სხვებიც არ დასნეულდნენ და ეს წამალი მაგურნებელი გახლავთ ანათემირება. რაც პოლემიკის ყველაზე უფრო ძიმე გამოხატულებაა, იმიტომ რომ ანათემამდე ერთბაშად არ მიდის ეკლესია, ანათემამდე მიდის მხოლოდ კვლავ აღნიშნავთ უკიდურეს შემთხვევაში, როცა არანაირი იმედი უკან დაბრუნებისა, იმ ცთომილის უკან დაბრუნებისა და შენანებისა უკვე აღარ არსებობს. ყველა გზა მოისინჯა, ყველა გზა დახშული აღმოჩნდა ამისთვის და იმ ცთომილი ცხრის გადარჩენისთვის. სხვებიც რომ არ წარწმდნენ, აუცილებელია მოკვეთა იმისა, ვინც ცნეულებას მთელი შეგნებით ყოველგვარი სინანულის გარეშე ავრცელებს. ამრიგად ჩვენ ვისაუბრეთ პოლემიკის საფუძვლებზე და პოლემიკური ლიტერატურის ცალკეულ უმნიშვნელოვანეს ნიმუშებზე, რაც პოლემიკური ჟანრის არსებობის კვლავ აღნიშნავთ დამადასტურებელი გახლავთ.